ქალაქში ყველანაირად შეგიძლია შემოსავლის წყარო დრო აქციო, ყველანაირად რო იმუშაო რაღაცა გააკეთო, ხო სოფელში არ არის ეს ასე. სოფელში მაინც სახს ვერ ტოვებ და გინდა რომ რაღაც რამე გააკეთო, მაგრამ მე ვიყავი გასვლით მუშაობდი მე, მაგრამ ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ჯერეთი და ტრანსპორტი ხელს არ გვეწყობს. ხუთის მერე არაფერი არ არის რომ იქიდან აქე წამოხვიდე და ეს ძალიან დიდ ხარჯებთან არის დამოკიდებული. ხო და ამიტომ იძულებული ვიყავი რომ ნუ გავჩერებულიყავი და სახში საოჯახო საქმეები გამგრძელებინა. არ არის კარგი რომ გარე სამყაროს მოწყდეს ქალი და აი ყველანაირად რომ მარტო სახში იყოს. მეც მინდა რომ აი ამ საქმით დავსაქმდე, კიდე ვინმე სტიმული მივცე, ხო? უფრო სტიმული შემატა ჩემ ცხოვრებას, უფრო ხალისიანი გავხდი, უფრო მეტად ხალხთან ურთიერთობაში რო ხარ, უფრო, ნუ, კარგია რა თქმა უნდა. სამთვიანი კურსის დამთავრების შემდეგ ჩაგვიტარა ტრენინგები. ამის ტრენინგის დახმარებით შევძელი რომ დაგვეწერა პროექტები და ერთ გამარჯვებული გავხდით. ძალიან სასიხარულო იყო მართლაც. მე არ ველოდი. ჩემთვის მოულოდნელი იყო და ამის შემდეგ უფრო გადავწყვიტე რომ რაღაც ბიზნესის სახით დამეწყო. ახლას გეგმები მაქვს, უკვე კერავ თეთრეულებს და ვაგრძელებ კიდე სწავლის გაგრძელებას ვაპირებ რომ უფრო ბიზნესის სახე მივცე და უფრო ბევრი რაღაცები შევკეროთ. მომდივართ აქამდე და ვიტოვებთ ამ ორ ადგილს, როცა შევკერავთ რომ გადმოვაბრუნოთ. ამ ადგილის გარდა წრეზე ყველგან კერა. ამ ნუ შუა ადგილის გარდა. უბრალოდ რამდენი თემა იყოს ეს ფორმა. მივაკერო ჯერ ესე ერთმანეთს. ახე. აი ასე და გარკვე. ასე ვაკერებ ჩინს ერთმანეთს და შემდეგ ვაკერებ უკვე ამაზე. გავიგე ამ პროექტის შესახებ, რომ ძალიან გამიხარდა. ვარ აქტიური ძალიან და ნუ სიამოვნებს კერვა და დავიწყე სიარული. სამი თვეაც დავდივარ და რა ვიცი, უამრავი რაღაცა გავიგე. მანამდე რავი, ოჯახის საქმიანობით ვიყავი და გავაზრული საუზმის გაკეთება, გარეცხვა და უამრავი რაღაცა ბავშვების მოულა და ოჯახის ხელნარი გვაქვს, ბაღიც მაქვს და უამრავი საქმე მქონდა სახში, მაგრამ დრო გამოვნახე, მესწავლა, სკერვა, ჭრაკერვა. მინდა შემოსავლის წყაროდ ვაქცია ეს ჩემი ოჯახისთვის. კი, აქ მოსვამდე, ძრო ხამოუწელე, ბავშვები გავამზადე, არა მართლა აფხაზეთში რო გადამიყვანა სუმკებით და მერე მომიყვანა მეუღლე მანქანითსაც ვახარო. მე აქტური დავაცხე, საჭმელი გავაკეთე, გავამზადე ყველაფერი, მოიწესრიგე თავი და ნანუკას და მოვედი. აბა ნანუკა წავიდეთ მეთქი, ნანუკა ზერზადებოდა და წამოვედით. გამოვაცხადეთ კონკურსი და ძირითადად შევარჩიეთ ქალები, რომლებიც იყვნენ უფრო მოწყვლადები, ანუ ისინი, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა ეს მიმართულება, ის თემა, რომ სოფელში რაღაც უნდა ისწავლო და სადღაც უნდა იარო, ცოტა სტერეოტიპებთან არის დაკავშირებული და არის ხოლმე ძალიან დიდი პრობლემა, მაგრამ ყოჩახმა, გოგოებმა გადალახეს ეს პრობლემა, მოხდა ოჯახშიც კონსენსუსი, რომ ევლოთ, ისწავლათ, ვინაიდან ეს მათი კეთილდღეობისთვის კეთდებოდა და შემოსავლის წყარო რომ ქონებოდათ. ხშირად არის ხოლმე რომ ანუ ის რომ მარტო ქმრების აზრიც უნდა გაითვალისწინონ, პლუს ამას სოფლის მოსახლეობის აზრი დედამთილების და რადგან აქ ბევრი სხვადასხვა თაობაა შემდეგ ოჯახშიც, ყველას თავისი აზრი აქვს და ხშირად შეიძლება უნდოდეს ქალს, მაგრამ ვერ ახერხებდეს. და ამ ყველაფერთან ერთად ფონდი სოხუმი იმდენად კარგ საქმეებს აკეთებს,
ჩამოყავს თუნდაც ფსიქოლოგი, არტ თერაპიასაც გადიან ქალები, გარდა იმისა, რომ ყოველდღიურობას, რეცხვას, დაალაგებას, აი მძიმე შრომას, თუნდაც მესაქონლეობას რო ეწევიან ან მებოსტნეობას ოჯახში და ძალიან ბევრი შრომა უწევთ, თუნდაც დღეში 2 საათ ნახევრით რომ ამ შრომისგან თავისუფლდებიან და სხვა დამატებით რაღაცა სწავლობენ, ესეც ერთგვარი არტ თერაპიაა მათთვის. I'm going to put you up, huh?